საბმით ეთავაშია გადაცემული საკსენტი მე მეინას არ ეცევა ზომა გადაცემაში 8 მარტს რელიგიური ნიატაგზე მოხარული მოთხმების შეხვედრებს ვისაუბრებთ რომელსაც დაბა დიკენში მოვთან ძეونه გადაცემის თემა იქნება ტონიანტობისა და რალფერონების ინსტიტუტის სტრატეგიული სამართალ წარმოებისა და ადვოკატების მიმართულების ხელმძღვანელი მაკვაღაძე მოგესალმებით მოკლედ დიდი მადლობა იროლキシ რა და ზოგადად საუბარია 8 მარტს მომხდარი თბილის პირების საგებ. გავრცელდა მედიაშიც რა ერთი ინფორმაცია და ასევე კანდად პირისპირების სამსახური კადრები. თქვენ ძალიან დიდი პერიოდია რაც ასე ვთქვათ რელიგიური ცესოების საKITების რომ შეაუბრებს და კარგად იცნობთ ჩვენს რეგიონსაც მათ შორის ადგენის მუნიციპალიტეტს. რომ გითხრათ აი მოგესალმება რა რა ზეთ თქვენ 8 მარტს და ვთქვათ აა, თუ შეგვიძლია დავაკავშიროთ ეს ყველაფერი პოდკასის იმ პერიოდის თამოსტილებს. აა, დღე მადლობა მოწვევისთვის. აა, sagt mal, თोली სანახავი იყო 8 მარტს მოვლენები, ალბათ არამხოლოდ muslimებისთვის, არამხოლოდ უფლება დამცველებისთვის, ალბათ ასევე ქრისტიანი მოსახლეობისთვის და ზოგადად მოქალაქეებისთვის. 8 მარტის შეხვება არ იყო დასაწყისი, ეს იყო გაგრძელება ამ კონკრეტული ამ კონკრეტული სამლოცველოს და ადამიანების წინააღმდეგ დევნა დაწყებულია გაცილებით ადრე, წёлზე მეტია მიდის და ასევე ზოგადად მუსლიმების დევნა უკვე 10 წელზე მეტია გრძელდება. და ეს ფალაფერი ertiana-ჩეგვიძლია განვიხილოთ როგორი არის სახელმწიფო პოლიტიკა, რელიგიური პოლიტიკა, არადომინანტური რელიგიური ჯგუფების ممარტ და განსაკუთრებით მუსლიმების ممარტ, რომელიც ყველაზე რომლის წინააღმდეგ ممართული უკანონობა ალბათ ყველაზე სასტიკი და მძიმე ფორმები თვლიنده ხოლმე. 8 მარტის ა მომხდარი შემთხვევას მე ვერ დავარქმევ დაპირისპირებას, იმიტომ რომ დაპირისპირებას ჭირდება ორი მხარე, ამ შემთხვევაში ორი მხარე არ არსებობდა. ა ერთ მხარეს يدგა ორი ძალა საპატრიარკო და სახელმწიფო და ისინი უპირისპირდებოდნენ და დაევნიდნენ მუსლიმ ადამიანებს რელიგიის ნიშნით, მათი რწმენისა და აღმსარებლობის გამო. ეს არის კონსტიტუციით გარანტირებული რწმენისა და რელიგიის თავისუფლების ძალიან უხეში ფორმით დარღვევა, ამას ეთქვეს ნიშანიც არ ჯერდება, რომ ეს არის ძალიან უხეში ფორმით ჩარევა და დარღვევა. ამტ ფუნდამენტური უფლებების, ადამიანის ფუნდამენტური უფლებების და ასევე სავარაუდოდ სახეზე იყო დანაშაულის რა ერთი ნიშანი, როგორიც არის როგორც გამოიხატა მუხარაში და დალადობის მუხარაში, ასევე ისეთი დანაშაულები, როგორიც რელიგიას უკავშირდება კონკრეტულად მაგალითად დევნარელიგიის ნიშნით და ასევე რელიგიური წესსახსრულებისათვის ხელშეშლა. სახმწიფო დიდი ხანი ცდილობდა რომ კონკრეტულად ადიგენში ამ ადამიანების მიმართული ემათიერთობლივი ზალადობა არ არ გამგდარიყო საჯარო და რაღაცა ერთგვარ მოლაპარაკებების ფორმაში ჩემთვის ის ზალადობა რასაც სახელმწიფო მოლაპარაკებას ეძახის მაგრამ აი ამ ფორმით ყופיლიყო თემა დამალული ა უკვე თქმის ერთი წელია, იმიტომ რომ შარშან თქედა თქვენ მომედიამ გააშუქა შარშან ზაფხულში მომხდარი შემთხვევა, რომელიც ალბათ დახლობეთ მსგავსი ფორმის და მსგავსი ზალადობრივი ფორმის იყო. აი იმ შემთხვევაშიც არაფერი რეაგირება სახელმწიფოს არ მოუხდენია კანონის ფარგლებში, მაგრამ მოხדינה ძალიან ბევრი უკანონო ა უკანონო რეაგირება და მოლაპარაკებები, რასაც ის მოლაპარაკებას ეძახის, დაიწყო იმაზე, რომ ადამიანებს ესეテრორით და იძულებით უარი თქმევინონ ლოცვაზე, უარი თქმევინონ საკუთრებაზე და ისინი გაქრონ აღარიყნენ ხილული ხილული იმ ადამიანებイスთვის ვისთვისაც ყველაფერი განსხავებული და მრავალფეროვანია ჩვენს გარშემო არსებული არის მიუღებელი ძალიან ერთი არის უშუალოდ როგორი ქცევიან და რასაკეთებს ვთქვათ მართმადიდებელი ეკლესიის ეს კონკრეტული სასულიერო პირი და მასთან დაკავშირებული ადამიანები ხო და მათ ეს პირველად არ გაუგKETებიათ ეს და განსაკუთრებული კერა ყოველთვის ადიგენი იყო ხოლმე ბოლო 10 წელს თუ გადავხედავთ ამ რელიგიური შეუწყნარებლობის ადიგენში ყველაზე მძაფრად ვლინდებოდა ხოლმე და წინა შემთხვევები გვახსოვს ჭელაში, მოხეში, სოფელ ადიგენში სასაფლაოსთან დაკავშირებით ასევე მიწების საქმეობა და მისაკუთრება მუსლიმი ეკლესებისთან რომელიც ეპარქეას გადაეცა. ამიტომ ერთი არის თქვა რასაკეთებს ეს სასულიერო პირი ან სასულიერო პირები და მასთან დაკავშირებული ადამიანები და მეორე და ყველაზე მეტი პრეტენზია მევისთანაც მაგ როგორც მოქალახეს და ვისგანაც ვითხოვ პასუხებს ეს არის სახელმწიფო. ჩვენ ვნახეთ რომ სახელმწიფოს არაერთი mimartuleba sto rogorts adgelobrivisa tsentraluri chartuli aris am sakmeši rogorts adgelobrivi meri ise tak vat tsentraluri filosofebidan sheizheloba es ipos da aris rak maunda religiis saketxta sagamtsipoo saagento romelits albat poloze gadamtsqvetrools asrulob zogadat muslimebis da sqva msareblobis bebis devnashi აა პოლიციის უმოქმედობა აა და არაერთი უצება. მოკლედ, ეს არის რაღაცა უკვე სისტემური პრობლემა, რომელიც აი ამ ერთ მაგალითზე შეგვიძლია რომ გავარჩიოთ რამხელა სისტემურ პრობლემასთან გაქვს ახმე სახამწიფოში. აი როგორ თქვენ საუბრობთ სახელმწიფოს რეაგირებაზე ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენ დავიხსენეთ რომ რაღაცა დაწებულია გარკვეული მოლაპარაკებები როგორც ეს ეს მართლა ვიდეო ხარესთან რომ თქვა შეჭერთ ეს რაღაც მათი მოსაზრებები და ერთ საერთო გადაწყვეტილებამდე მივიდნენ. а, вранденят არის, так сказать, ეს ნაბიჯი სახელმწიფო სამხრიდან გამართლებული და რამდენად ასე, так сказать, არის კარგი გასაიმისა, რომ დადასწდასეს საკითხი, ისე, რომ, так сказать, ორიオンფარე დარჩეს, აა, კვაფილი და მათი opleb-ების, ასე, так сказать, არ დარჩეს, ასე, так сказать, სადას კუთხეში, კუთხეში და, ну, просто так. როგორც გეშელო. აა, როგორი შეთანხმებაც არ უნდა შედგეს, ну, ყველა საღად მოაზროვნე ადამიანთა მხარე იტყვის, რომ არავის დაძაბულობა, კონფლიქტის გაგრძელება, რაღაცა ისეთი, ძალადობა და მუდმივი хаоსი და არეულობა არავის არ უნდა, ხო, რა თქმა უნდა. ა მაგრამ როდესაც ასეთ რაღაცებს როდესაც ასეთი ფაქტები ხდება და რომლის მიმართაც სახელმწიფოს აქვს ხელისუფლების აქვს სრული შემწყნარებლობა და უფრო მეტი ალბათ აக்கேზებად შეიძლება დავარქვათ ამ ყველაფერს ეს მშვიდობას ვერ უზრუნველყოფს ხო ადამიანების ჩაგვრა ადამიანების დევნა მათი ღირსების შელახვა ასემ მშვიდობა ვერ მიიღწევა მიუხედავად იმისა რა რა შეთანხმება შედგება და ეს სრულად და მე აა და ჩვენი ორგანიზაცია ხარს დავუჭერთ მ მუსლიმ თემს და ამ ადამიანებს მათ გადაწყვეტილებაში, რომ იმ უკანონო გადაწყვეტილება, იმ უკანონობაში, რომელშიც შეიძლება რომელსაცქმის ხელისუფლება, რომ რაღაცა დონეზე მაინც იყოს მათი უფლებები და ძული. ა მაგრამ მე რა თქმა უნდა ამ გადაწყვეტილებას ამ მოლაპარაკების ამ მოლაპარაკების მიმართულებებს რაც არის საუბარი ვენანაირად ვერ შევაფასებ ვერ სერვერზე ვერ ცეთი კუთხიდან ვერ ვიტყوي რომ ეს ნორმალურია ეს არ არის ნორმალური мм, იმიტომ რომ ამ რა ფორმითაც არ უნდა წარმართოს შეთანხმება, ეს ყველა ვარიანტი ეფუძნება ამ ადამიანების უფლებების შელახვას. ეს უფლებები უკვე შელახულია და მოლაპარაკება ნებისმიერი ფორმით ცვლილებაზე, ადგილმდებარეობის და ასე შემდეგ, ეს ყველა ვარიანტი იზ <li> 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 არ ვლაპარაკობ იმდენს ეკლესიაზე და იმ სასულიერო პირზე რომ და ვითხოვ ამ ამაზეც ვითხოვ სახელმწიფოსგან რომ მას კონდეს რეაგირება იმ დანაშაულებზე რომლებიც მოხდა მაგრამ მე ვლაპარაკობ ხელისუფლებაზე რომელიც რომელიც ამუკა ამუკანონობას ფუთავს ახლა არის არის ამით არის დაკან დაკავებული, რომ დაარქواس ამას შეთანხმება და მოლაპარაკება. რა რანე როგორი რა კუთხითაც არ უნდა განвихელოთ ჩვენ ეს შეთანხმება, ის კანონიერი ვერაფრით ვერ იქნება. ეს არის რაღაც უკანონობაზე დაფუძნებული. ეს ადამიანები, მაგალითად, მერის განცხადებები მე რომლებიც მოვისმინა იმ დღეს, რომელიც 8 მარტს შემდეგ გაკეთდა, पीर दा पेर ა თავისუფლებამოსილებას ეს ადამიანია ამეტებს საუბრობს ადამიანების აქ თუ არა საკუთარ სახში ლოცვის უფლებას აქვს და ვის არა რომ ეს არ არის სამლოცველო და ამიტომ არა აქვს უფლება ის ვერ დაასახელებს კანონს რომელშიც შეიძლება ასეთ ისიგიჟე ეწეროს რომ ვიღაცას არა აქვს თუნდაც სახლში ლოცვის უფლება ან სახელმწიფოსგან ჭირდებადეს იმის ლეგიტიმაცია რა სტატუსის შენობაში თავის საკუთრებაში რა სტატუსის შენობა შეიძლება ილოცონ ადამიანებმა და ასევე ის რომ ის ხელმძღვანელობს ამ მოლაპარაკებებს თვითონვე ამბობს რომ უკვე ერთი წელია და ასევე არავინ საუბრობს იმ ძალადობაზე რომელიც მოხდა, ხო? და ყველაფერი გადაფარული არის, აა თითქოს ამ რაღაც მოლაპარაკებებით, მაგრამ რაც მოხდა, ეს ნატელია ჩანს, რომ ამისი ამაზე რაღაცა რეაგირება არავის არtorch-ზე, ჩვენ არც საგამოძიებო უცხებებითგან ამ დრომდე არ მსმენია არაფერი, რომ აა მინიმუმ გამოძიება ფორმალურად მაინც არის დაწቀპული ხო ამის ინტერესი მაგრამ ახლა გახა გასული დღეებში ვაჩვენე კითხები და თქვათ გაისმის არგუმენტები რომ მერაბ მიხელაძის სახლი როცა სკოლის არსებობა არის რა იურიდიული ნობა მაინც თუ შეიძლება გაგובה მარტო ზოგადად თქვათ რას ი რას ამობს კანონი то შესაძლებელია сказать, что пецопири в самутрабоше арса териториязе и есть, в том, скавсисах региори школы гаснили и счёрдеба то, а вот, в том, адамянс, ром ми сакут ара сахс, მაგალიтац, შეუцолос то арселос, скавси раиме статуси, ром гахтес, в том, савлоцоба раиме сахс, в том, набиджеби ари саци, ро гадайткас имствуис а на мискарглепше, ро, в том, коефнес дайпаста. მიიყანოს თავის სახლში თუნდაცათი თუნდაც 50 ადამიანი და აღასრულოს მისალაცო. ხო, ასეთი ასეთი რამ რომ სამლოცველოს ფორმა ფორმა რა რა ფორმით იარსებებს, რა კერძო საკუთრება იქნება, იქნება ეს რაღაც რელიგიური ორგანიზაციის საკუთრება თუ რა ფორმით ასეთი რამ არ არსებობს და მოgekცენებათ რომ უმეტესობა უმეტესობა ა რელიგიური გაერთიანებები სწორედ ასე ფლობდნენ საკუთრებას 2006 წლამდე მართმადებელი ეკლესიის გარდა არცც რაიმე ფორმით რეგისტრაციის უფლებაც კი არ კონდატ და ყველა ფერი კერძო საყოფტრების ფორმით არსებობდა და იგივე მ არაერთი არაერთი მეჩეთიც ხო ასე ფუნქციონირებდა კანონით ეს არაფერი დადგენილი გვასის შეზღودვა არ არის და საქართველო ამაში არ უნდა ერეოდეს. ამაში ჩარევა ნიშნავს უკვე ნიშნავს უკვე რაღაცა რეპრესიებს, ვინ შეიძლება, ვინცაც შეიძლება, შეიკريبოს და ილოცოს. აი რუსეთში არის, მაგალითად, ზუსტად ასე ახლა ნადირობა ადამიანებზე. რომ როდესაც ფილოსოფლებამ გამოაცხადა მისთვის არასასურველი რელიგიური გაერთიანებები უკანონოდ და სადაც נახავს რომ ადამიანები იკريبებიან და დაზდებს ამ ადამიანებს დევნის და აპატიმრებს ხო ეს ყველაფერი თქვა ნკო ალბათ გასულ კამბოლობში კაშღედა ასევე ბავშვებს ინიციატივ რომზეც ახამდე ციხეສາუბარი алерт केलं რომ საჭიროა თოთ ქუეგანეს კონდეს რელიგიის შესახებ კანონი რომელიც ძალიან ბევრი პრობლემას სწორსა, თუმცა მეორე મતგანი ასე ვთქვათ ძალიან ბევრი რჟაკეთა განცხადება რომ შესაძლოა იწოდდეს ასე ვთქვათ გარკოს აკრძალებს რომ ვთქვათ რელიგიური უნიციასობად შეექმნათ საკთხე არსებობს ეს, მაგალითად, ერთგვარ თქვა თანაბრად ასეთქო საჭიროალი ამ საკითხზე საუბარი და რამენა დააქვს შეხენას იმის საჭიროება რომ კონდეს რელიგიის შესახებ კანონი. და დასაბუთებია საბუთი მას შემდეგ რაც შეიქმნა თავრობის დაქონდებარებაში, პრემიერის დაქონდებარებაში, რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო და ეს უწება არის ერთად და თავი და თავი ყველა პრობლემების და მასავალია ზუსტად აი კონტროლი და მსგავსი პრობლემების შექმნა არადომინანტური რელიგიური ჯგუფებისთვის, მას არაფერი აქვს საერთო ადამიანის უფლებებთან. აა ის თავიდანვე ლობირებს აი ესეთი კანონის მიღებას. არანაირი საჯაროება საქართველოში ასეთი კანონის არ არის ჩვენ გვაქვს კარგი გამართული ნორმალური კანონმდებლობა თუ არ ჩავთვლი ცალკეულ дискრიминаციულ ნორმებს და ყველაფერი არის მოწესრიგებული მოწესრიგებულია რეგისტრაცია სამოქალო კოდექსით მшенებლობა ღდის ნებართვები არის ძალიან კარგი და არის რაღაც სპეციალური სტანდარტები დადგენილი რელიგიური მшенებლობისთვის რაც სახელმწიფოს კიდევ უფრო მეტ ბერკეტს მისცემდა რომ შეზღუდოს შენებლობა და რაც სურს ამ სააგენტოს და ხელისუფლების არის რომ ამ კანონში ამ ასეთი კანონით პირველ რიგში რისკი იქნება ის რომ განისაზღვრება რეგისტრაციის სისტეს და სხვა ქვეყნების მაგალითად თუ ავიღებთ ბევრ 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 განიყო რომ ხელახლა მოსთხოვეს რეგისტრაციის გავლა არსებულებსაც და ბევრნა უკვე აღარ გაიარა ეს რეგისტრაცია იქემიტომ რომ აწსფ უკვე რაღაცა კრიტერიუმებს სადაც ეს ბრავალფეროვნება აღარ ექნება იქ მოაქცევ ისეთ კრიტერიუმებში იმ რამდენიმე ორგანიზაციას ახო რომლებიც შეიძლება სასურველი იყოს იმ დროს ხელისუფლების რომლებზე სრული კონტროლი ექნება ეს არ ნიშნავს სასურველი რომ თან რაღაც თავისუფლება საძლებს ხო ასევე ეს რეგისტრაციის წესი, ასევე უნდათ მათ რომ შენებლოების ნებართვისაკითხები შეცვალონ, ანუ მარტივად რომ ვთქვა, თის უკანონობა, რასაც დღეს ჩადიან, მაგალითად ბათუმში ახალი მეჩეთის შენებლოების პასთან დაკავშირებით, რომ არასწლებენ, რომ არაძლევენ ნებართვას და ეს უკანონოა. და სასამართლომაც თქვა, რომ ეს უკანონოა. ეს უნდათ რომ კანონიერი გახდეს. მოკლედ, მსგავსი, მსგავს რეპრესიულ და კანონებულ რეპრესია ჩვენ ისედაც გვაქვს აი ეს რაღაცა შევიწროება არ ერთ მიმართულებით, მაგრამ ეს ყველაფერი რომ კანონიერი იყოს და ამას მოიტანს კანონი. ამიტომ საქართველოში ასეთი კანონის მიღება არის ძალიან საშიში და ის ვერანაირად რაიმე კარგ და ადამიანის უფლებებზე დაფუძნებულ მოდგOMAS ვერ მოემსახურება. ფილოსოფოსებს შეიძლება მოისმინოთ არგუმენტი, რომ სხვა ქვეყნებშიც არის კანონები და არის თქო დაემოკრატიულ ქვეყნებშიც მაგრამ ის ქვეყნები ის რაც ადიგენში ხდება ამას არ აწობენ იმ ქვეყნებს აქვს დამოუკიდებელი ინსტიტუტები აქვს შესაძლებლობა და ამიტომ არაფრთარ შეიძლება ჩვენ შევათაროთ და თუმცა მაინც შედარებაზე მიდგება საუბარი ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ რუსეთი მაგალითად ვისაც აქვს მსგავსი კანონი და დღეს ციხეში ყავს არაერთი ადამიანი საკუთარი ძმენის გამარჯობა. გმადლობთ. აა პრინციპში შეესაბამება ყველა კითხვა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთქრა ამ განაცხადში სტუმრად ტოლერანტობისა და ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის სტრატეგიული სამართალწარმოებისა და რეგულატერების მიმართულების ხელმძღვანელი მარკო ხალხაძე გვყავდა. დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენ.